და არ გვისმენს. იუმორისტულია. ვინ აკეთებს? ვინ აკეთებს იუმორისტულ გადაცემას? უკაცრავად, ვინ აკეთებს იუმორისტულ გადაცემას? მე ვაკეთებ იუმორისტულ გადაცემას? გაქვთ ჩემი გადაცემები კი? ჩემი გადაცემები იუმორისტულია ახალგაზრდა. ხო და ამ იუმორში არ კონტექსტში ეგეთი ხო გაქვს დანა სერიოზული თემები გადადის არასერიოზული. არა, გაქვს. აკრედიტაციის გარეშე არა გაქვს. სერიოზული ხალხია, მართლმადიდებლები არა შენ რა იუმორისტი. მერე ვინ არის არასერიოზული უკაცრავად? ვინ არის არასერიოზული? რატომ მეუბნები? არის ვინმე მეთქი არ არის. ხო, იუმორისტულ გადაცემას რა გამოდი რა? რატომ მეჩხუბები ჩემ? რატო და ბიჭო ნერვებს უშლი ხარ რაღაც ინტრიგულ კითხვებს. მოდი რა ქრისტიანი არა ხარ დღეს. მიყავს სად მიყავს? იმას თუ ელაპარაკე. რატომ მეჩხუბები? რატო და იმსახურებს რა ინტრიგულ, რა ინტრიგულ, რას ვიმსახურებ? რას და ისეთ კითხვებს მიმოისმენ. რას ვიმსახურებ, რას? რატო გათხოვს კაცი? აქ ადგილი არ იყო და გამყავს კაცი რას? შენ ამ პრეტენზია გაქვს რომ გვერდზე გავედი და გვერდზე რო გავედი და გვერდზე რო ლაპარაკობ აი რა იცით ბატონო შალვა რომ ჩვენ ვიცით თუ არა აქ ისთვის ვართ მოსული. შენ ჩემო კარგო, ნუ ხარ აგრესიული ძალიან. შენ იმსახურებ აგრესიას. მე ვიმსახურებ უბრალოდ ჩვენ ხო ქრისტიანებს არა გვაქვს იმის უფლება შენაირი ადამიანი რომ დაისაჯოს როგორც საჭიროა, მაგრამ შენ უნდა დამსაჯო მე? შენი კითხვების გამო მე შენ უნდა დამსაჯო მე? ჯადიხარ ქრისტიანი არა ხარ. აღარ ბრძოლა ყველაფერს აზღვარია. როცა მოდივარ და გეკითხებით რას აპროტესტებთ, ამაში საინტრიგანო არაფერი არ არის. არაფერი, არაფერი. საიდან იცით ეგ ინფორმაცია, რომ აქ ხალხი არის? შენ არ იცი რომ უამრავი ადამიანი, რომელიც არის თქვენი მოწინააღმდეგე, ავრცელებს იმ ამბავს, რომ თქვენ ბრმად წამთ რაღაცებს. არ იცით ეგ ამბავი? მე ასე არ მგონია პატრიარქის გვერდზე ვდგები. გავიგე, მაგრამ წამო რა არავინ არ არ გაესაუბრა.